მე აი ყოველთვის ჩემს პატარას მასაც მაგას ვეუბნები და ახალგაზრდა სპორტსმენებს რომ მაქსიმალურად თითოეული დღე უნდა გამოიყენო იმისთვის რომ განვითარდე, გაიზარდო და გახდე მაგარი სპორტსმენი. თუნდაც არა სპორტსმენი და ნებისმიერი სხვა სფეროს წარმომადგენელი, უნდა იმუშაო საკუთარ თავთან, რაც გაქვს ადამიანს ის მიზანი, ოცნება თუ რა შეიძლება დაარქვა, არასდროს არ უნდა გადაუხიო იმისკენ მიმავალ გზას. ბოლომდე შრომა, შრომა და თავდადება, ეს არის პირველი გასაღები წარმატებისა. მე ესე ვფიქრობ და ჩემს საკუთარ ძმას ამას ვეუბნები ხოლმე ყოველთვის, რომ შრომა და თავდადება პირველ რიგში. დანარჩენი მოვა თავისით.